რუსეთმა ნატოსგან ვერ მიიღო იურიდიული გარანტია იმისა, რომ ევროპაში შექმნილი რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა მის წინააღმდეგ გამოყენებული არ იქნება. გარდა ამისა, ნატოს ხელმძღვანელობა შეუძლებლად მიიჩნევს ამ სისტემის რუსეთთან ერთად შექმნასაც. ამის შესახებ ალიანსის გენერალურმა მდივანმა ანდერს ფოგრასმუსენმა ერთ-ერთი უცხოური გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. მისი განმარტებით, ნატოს გეგმები რუსეთის სუვერენიტეტსა და უსაფრთხოებას საფრთხეს არ შეუქმნის და აღნიშნული გადაწყვეტილების მიზეზი უნდობლობაა. რასმუსენმა რუსეთის ფედერაციასა და ნატო შორის ნდობის გაზრდის საშუალებებზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ ამისათვის ურთიერთობის ფორმების განახლებაა საჭირო.